ეკრანზე გიჩვენებთ საგზაო ნიშნებს და შეეცადეთ სწორად მიპასუხოთ. კარგით? იახში. დავიწყოთ. აი ეს რა არის? ეს არის ძალიან კარგი ნიშანი. შორიგზა მოიარე, შინ მშვიდობით მიდი. არ არის სწორი, არ არის. ეს ნიშნავს ზოლებზე მოძრაობის მიმართულებას და აი ეს მე მინდა შემოვიდე შენში. ბატონო? მე არა, ამას უნდა შევიდეს იმაში. მე არ არის სწორი, ეს ნიშნავს სხვა სავა ნაწილზე მოძრაობის წინასწარ მაჩვენებელს. და აი ეს ეს ვერ შევიდა მასში. არა, არა, ეს ნიშნავს მოbrunების ადგილს. მეც მაგას არ ვამბობ, ეს ვერ შევიდა მასში, მოbrunდა და წავიდა სახლში. კარგით და აი ეს ეს 100%-იანი ვიცი რაც არის მასწავლებელი. აი ამ გზაზე თუ წახვალ, ხათაბალა მოგივალ და 40 არ აგჩნდება. მე არ არის სწორი, არ არის. ეს ნიშნავს გზის გაფართოებას. და აი ეს 10 15 20, ჩემ ტელეფონის ნომერი. 5 5 1 დარეკე და დაამესიჯეთ. ვინმე არ არის სწორი, ეს ნიშნავს ფასიან მომსახურებას და საერთოდ ასეთი ცოდნით როგორ აიღეთ წინა მართვის მოწმობა? ძალიან იაფად. ერთი კაი კაცი შემხვდა და ფასიანი მომსახურება გამეცია. დაივიწყეთ კორუმპირებული პერიოდი და გავაგრძელოთ გამოცდა. აი ეს რა არის? ჩემი მეზობელი ფათიმა ზაგარს იღებს. ვინმე არ არის სწორი, ეს ნიშნავს უსწორმასწორო გზას. და აი ეს დენ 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 რა დენ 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 ზალუდმაშვილი. რა ზალუდუმაშვილი? 16% აიღო არჩევნებში. ვინმე არ არის სწორი, ეს ნიშნავს ციცაბო დაღმართს. ხო და ეგრე ციცაბო დაეშვა მაგის საქმე დაღმართზე მართლა. კარგით და აი ეს გაცი ეუბნება ცუდათა ვარ. საავადმყოფოში წამიყვანეს, წამიყვანეს საავადმყოფოში. არ დაუჯერეს და აი შედეგი. ვინმე არ არის სწორი, არ არის. ეს ნიშნავს მიმდინარეობს საგზაო სამუშაოები. აჰა. დიახ, და აი ეს რა არის? ეს არის ჩვენი ცხოვრება მასწავლებელი. რა ცხოვრება? არ გაგიგია მასწავლებელო. ეს ცხოვრება კიბი არის, ზოგი ადის, ზოგი ჩადის. მე არ არის სწორი, ეს ნიშნავს მიწისქვეშა გადასასვლელს. სწორია, ზოგიც მიწაში მიდის. კარგით და აი ეს რა არის? ეს არის სიცოცხლით სავსე ქალაქი. რა სიცოცხლით სავსე ქალაქი? აი კალაძე, აი ბურთი, აი ბავშვი, აი სახლი, ეს არის სიცოცხლით სავსე ქალაქი. სავალალო.